დღეს ქონების გადასახადის დეკლარირების ბოლო ვადაა და იმის გამო, რომ საგადასახადო ადმინისტრირების სისტემამ გამართულად ვერ გაართვა თავი მუშაობას და ვერ ფუნქციონირებს შესაბამისად, ამან გამოიწვია ხალხში გაურკვევლობა და უამრავმა ადამიანმა ამასთან დაკავშირებით დამისვა მე პირადად კითხვა და ყველაფერი ფაქტობრივად მოიცვა ამ საკითხზე მსჯელობამ და რამდენიმე სიტყვით მინდა რომ მეც გითხრათ ჩემი მოსაზრება. პირველ რიგში მინდა რომ დაგამშვიდოთ და გითხრათ, რომ ადამიანები, რომლებიც იმის გამო, რომ შემოსავლების სამსახური ვერ ართმევს თავის საქმეს თავს, ამის გამო უნდა იყოთ თქვენ მშვიდად ერთის მხრივ, იმდენად რამდენადაც ქონების გადასახადი თავისი არსით არის სიმდიდრის।